და ამ ვიდეოში თქვენ ისწავლით თუ როგორ მივიღოთ ჩვენთვის სასურველი ადამიანის Instagram-ზე ჩვენთვის სასურველი ადამიანის პროფილის სურათი დიდ გაფართოებაში ძალიან მარტივად. შევდივართ ამ მაგიურ საიტზე. ხო და აქვე ვიტყვი ეს ვიდეო გაკვეთილი უფრო გამოადგებათ იმათ, ვისაც აქვთ მხოლოდ მობილური, არ აქვთ წვდომა ლეპტოპზე, პერსონალ კომპიუტერზე ან პლანშეტზე და ვერ ნახულობენ სურათს ასე თუ ისე ცოტათი მაინც დიდ გაფართოებაში პროფილის სურათს. რაც ყველაზე კარგი სანახავია, ასე ვიტყვი, მოდით. აი ეს არის მაგიური საიტი, რომელსაც description-ს აუცილებლად მოვაყოლებ და მოდით ავირჩიოთ ის ადამიანი, ვისი პროფილის ფოტოც გვინდა რომ ვნახოთ დიდ გაფართოებაში. ჩამოყვეთ, ნუ დიდ ჩამოყოლას მე არ დავიწყებ, აი მე იყოს მაგალითად ეს მშვენიერია კაპრიკუანა, ქართული იუთუბერი რა თქმა უნდა. ვაკოპირებთ იმის სახელს და ვწერთ აი აქ ჩვენს მაგიურ საიტზე, ვაჭერთ view DP და აი როგორც ხედავთ, მივიღეთ სურათი. ახლა შეგვიძლია ეს გადმოვიწეროთ და ვნახოთ. აი როგორც ხედავთ, ძალიან კარგ ხარისხშია ფოტო. ძალიან მარტივია, ცოტა მეთანხმებით და რავი, გირჩევთ რომ გამოიყენოთ. კონკრეტულად ჩემთვის ძალიან მარტივია და იმედია თქვენთვისაც ვიმედოვნებ ასე იქნება. ეს ვიდეო გაკვეთილი ამით დასრულებულია. თუ მოგეწონათ ვიდეო გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ და აკომენტარეთ თქვენი აზრები, ან მომწერეთ Facebook-ზე, რაზე გინდათ გადავიღოთ შემდეგი ვიდეო, გამიზიარეთ თქვენი შეხედულებები ჩემს არხთან დაკავშირებით და რა ვიცი, წარმატებები და მომავალ შეხვედრამდე.